Ich begrüße Sie. Mein Name ist Nika Djokhadze. Ich bin Personal Manager bei Tegeta Motors und möchte Ihnen über Schaeffler berichten. Ja, da wird's red. Kamerjuba, Menikawa, Tegeta Motors ist Personaluri Manager. Tkuen uko eisit, rom Tegeta Motors im mravali tsnobili kompaniis ofitsialuri tsarmomadgenelia. Dres soret matgan ertert udides tsarmoebelze Schaeffler-ze minda gesaubrot, romelis 1946 cels Germaniashi zmeba Schaeffler-ebma daarses. Mas შემდეგ კომპანია გერმანული ხარისხით და ინოვაციებით გამოირჩევა. Schaeffler-ის გუნდის 97900 წევრი 54 ქვეყანაში დაახლოებით 170 ლოკაციაზე ზრუნავს ხარისხიანი პროდუქციის შესაქმნელად, რისთვისაც ის მსოფლიოს უმსხვილესი ავტომწარმოებლების ნდობას იმსახურებს. დღესდღეობით Schaeffler-ი მსოფლიოს ერთ-ერთ უმსხვილეს საოჯახო კომპანიად ითვლება. Tegeta კი უკვე 11 წელია, რაც Schaeffler-ის ოფიციალური დისტრიბუტორია საქართველოში. Ახლა კი Schaeffler-ის სამ შვილობილ კომპანიაზე და იმ მიმართულებებზე მინდა გესაუბროთ, რომლითაც თითოეული მათგანია დაკავებული. მას ასე: ლუკი. ლუკი Schaeffler-ის ყველაზე გაყიდვადი და ხანგრძლივი რესურსის მქონე პროდუქტის გადაბმულობის მწარმოებელია. ის მსოფლიოს ავტომწარმოებლებს ამარაგებს სტანდარტული და ორმაგი გადაბმულობით. ამიტომ ის ავტოსპორტში დიდი ნდობით სარგებლობს. Schaeffler-მა ავტომწარმოებლებს ძრავის ამკოლი და დამჭიმი გორგოლაჭების საუკეთესო კონსტრუქცია შესთავაზა, რომელიც ინას სახელწოდებით იწარმოება. მას ისეთი ცნობილი ავტომწარმოებლები ირჩევენ, როგორიცაა Toyota, Mercedes-ი, Volkswagen-ის ჯგუფი და სხვა. Tegeta Motors-ის ფილიალებში თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ინას ფირმის გორგოლაჭები, წყლის ტუმბოები, ძრავის ღვედის კომპლექტები და სხვა მრავალი. Ახლა კი ცოტა რამ Schaeffler-ის ერთ-ერთ შვილობილ კომპანია ფაგზე, რომელიც ხარისხის სიმბოლო ავტონაწილების მიმართულებით. გამოირჩევა ხანგრძლივი რესურსის მქონე საკისრების წარმოებით, რომელიც გათვლილია მაღალდატვირთვაზე მუშაობისთვის. და ბოლოს, Schaeffler-ი პროდუქციის პირდაპირი მომწოდებელია და Tegeta-ს ფილიალებში Schaeffler-ის პროდუქციაზე დაბალი ფასები სწორედ ამ ორი კომპანიის თანამშრომლობას ადასტურებს. ჩვენთან კონსულტანტები სიამოვნებით დაგეხმარებიან. ისინი ინფორმირებული და მობილიზებულები არიან, რაშიც მათ Schaeffler-ის პერსონალის კვალიფიკაციის ასამაღლებელი ტრენინგები ეხმარებათ, რომელიც Tegeta-ს ფილიალებში რეგულარულად იმართება. Ფიქრობ, ეს ინფორმაცია სწორი არჩევანის გაკეთებაში დაგეხმარებათ. მოგწერთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგველოდოთ ყოველ პარასკევს. გახდით უკეთესი ძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.